Komendanti sátis mohsnas, kan sakutrebit kilocaut usašvoebs. Da vint sašvoebit mariažovdit, tkoen iseu mankanebit mariažovas daubrundit. Miuqedavat imisa, rom tavidanve vitsodi komendanti gamoigones imistvis, rom rotsa mohsnidnen gagvekhardeboda, maints ase mohta. Gagvekharda. Საერთოდ კომენდანტის საათს აუქმებენ მაშინ, როდესაც ის საფრთხე, რის გამოც შემოიღეს კომენდანტი, აღარ არსებობს. ხო და გილოცავთ, არ ვიცი რა, მაგრამ რაღაც საფრთხე აღარ არსებობს. Კომენდანტის საათის ბევრი ვერსია გამოგვაცდევინა მთავრობამ. 9-დან 5-მდე, 11-დან 5-მდე, 11-დან 4-მდე, ყველა ვერსიაში დავამუღამეთ, როგორ ვიგულავთ. Მომავალში თუ კიდევ იქნება კომენდანტის საათი, იმედია ამ ვერსიებიდან აირჩევენ ერთ-ერთს და არ გვაწვალებენ ახალი გულაობის მოგონებას. Lockdown-ის პერიოდში სოციალურ ქსელებში ყველაზე ხშირად დასმული შეკითხვა იყო, როდესაც შეზღუდვები მოიხსნება, პირველს რას გააკეთებთ? ჩემი ნაცნობები წერდნენ: ბარში წავალ, რესტორანში წავალ, კინოში წავალ. კომენდანტი რომ მოიხსნა, მე უბრალოდ ლისზე ავედი სასეირნოდ და ესენიც იქ დავხვდი. ყველა ერთი ჭკვიანი კაცის ერთ-ერთი საყვარელი გამოთქმაა: ზოგი ჭირი მარგებელიაო, და რო დაფიქრდე, კომენდანტის საათსაც ჰქონდა თავის პლუსები. მოდი წარმოგიდგენთ რუბრიკას: კომენდანტის საათის პლუსები და მინუსები. პლუსი: სტუმარი დროზე მოდის და დროზე მიდის. მინუსი: საჭოროდ შემოსულ მეზობელს კიდი არ ეჩქარება არს. კომენდანტის საათის მინუსია, რომ თუ დაარღვევ, დაჯარიმდები, მაგრამ პლუსი ის არის, რომ ჯარიმას გაპატიებე. Минуси კომენდანტის საათის დროს რესტორნები არ არის. პლუსი: შესაბამისად საშინელ რუსულ სიმღერებსაც არავინ მღერის. პლუსი: ადრე მიდიხარ ცოლშვილთან. მინუსი: ადრე მიდიხარ ცოლშვილთან. ბევრი რო არ გავაგზელოთ, თუ მთავრობაში ხართ პლუსია, თუ ხალხი ხართ მინუსი. კომენდანტის საათი ბევრ კარ ქვეყანაში მოიხსნა. შეკრებებსა და პირბადეებსაც გაუქმდა შეზღუდვები. იმათ ეს ყველაფერი იმიტომ გააკეთეს, რომ ვაქცინაციას წარმატებით ახორციელებდნენ და ჩვენ უბრალოდ ტრენდს ავყევით. მოდი ვაღიაროთ, რომ ვაქცინაციის პროცესი გაგვიჭიანურდა. სამაგიეროდ, ქართველებს ერთი ლეგენდა გვაქვს, ისეთი, რომ ამაზეც გამოვიყენებთ. როდესაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ვაქცინებს ანაწილებდა, ქართველები მივედით ბოლოს. ჯანმოს კაცმა ერთი ცალი ღამა გაგერ ჩემთვის, მე თვითონ ვაპირებდი გაკეთებას, მაგრამ მოგცემთ და რამდენსაც გეყოფათ აიცერითო. ჩვენ ერთი დოზა ყველას გვეყო. Ну ასია თუ ისე, ჩვენ ადამიანებმა მაინც ვისწავლეთ ვირუსთან ერთად თანაცხოვრება. არა, ეს წინადადება ასე უნდა მეთქვა. ასია თუ ისე, ვირუსმაც ისწავლა ჩვენთან თანაცხოვრება.
თორე სტატისტიკას რომ უყურებ ჩვენ ვერაფერი ვისწრებ. ისე ვირუსის იმედად ვართ. რომ ეყოფა გონიერება, გახდება ნაკლებად აგრესიული და გადაიქცევა ჩვეულებრივ გრიპად. თორე ჩვენი ვაქცინაციის ტემპით კიდე 2-3 ტალღა და დაახლოებით 4-5 კომენდანტი გვიწევს ჩემი ას. აი უეჭველი ერთი ის ვიცი რომ ჩემს შოუს კომენდანტის საათის დროსაც და ახლაც აფორმებს რეზო და ბავშვები და ნინი კველესიანი. მოიწა ისე თავიდანვე რომ მეკითხა როგორ მომემართა ინგა თუ ირმა. რატომღაც აი სულ ხას უსვამ გათხოვების ამბავს. რატომღაც რატო? ხო, არ ვიცი. დღეს სხვადასხვა ბაცომო ტელემაყურებლებო პრემიერას იხილავთ. ჰოლივუდის რომელ ვარსკვლავს გაყვებოდი ცოტა ჩენი ნებარო იყოს. ნებისმიერს რა შეკითხვა არის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ფარულ სატელეფონო ჩანაწერზე, სადაც პრემიერ-მინისტრი გულაჩუყებული ტირის განიცდის და სტკივა სამშობლოს გასაჭერი. უყურეთ ამ საყვარლობას და გქონდეთ თქვენი თბილი რეაქცია. ძელდება ენ შოუ და შეგახსენებთ რომ ენ შოუ სპონსორია ჩერო. ჩერო არ შეაჩერო ბედნიერება. და როგორ შეიძლება ბედნიერების ცოტათი მაინც ნაკლებობა იყოს შოუში, სადაც აი ესეთი სტუმრები არიან. თქვენს წინაშია ქალების გოგოები ნანუკა გულუა და თეონა ლეკოა. მოგესალმებით, გოგონები. მოგესალმებით, ნიკოლას. მე მგონი ისე გამოგვაცხადებდი ნანუკა გულუა, მაგრამ ხო, აი, ზედიზედ რო ორ გადაცემაში რო ჩემი ხმა არის, რაღაცა აქ ეკონომია გავაკეთე და მთელი რესურსი თქვენ გადაცემაში იყოს. დიდი მადლობა. არ ვიცი, იცის ჩვენ მომაყურებელმა რომ მეგაცხადებთ იქა? მიხვდა. მიხვდა და ამუღამა უკვე. კი. აი, ვინც არიცით, გეტყვით რომ აი გოგოები რომ გამოდიან ხოლმე ძალიან მაგრად მე ვაცხადებ. რატო იტყუებ? რატო ლამაზად არ გამოდი ხო? არა, კი, ძალიან ლამაზად გამოდი. შენი ხმა არ არის თქო. ხალხის გვაძლევ და როგორ გულით გვაცხადებ. დიდი მადლობა. მე ვარ თქვენი ერთ-ერთი მთავარი გულშემატკივარი, ახაც ამ არხსეც და ქვეყანაშიც იცოდეთ რომ ორ მხრივად, ორ მხრივად. დიდი მადლობა, მაგრამ ცალმხრივიც რო იყოს მე წინააღმდეგი არ ვარ. არ მინდა არაფერი, ნიკუშა, ცალმხრივ. კაი, მოკლედ, მოდი შენით დავიწყოთ, რომ რა ვიცი, ამით რომ დავიწყოთ, ჩვენ გეწყინდება, ვიცი. ამით რატო ეძახ ჩემ ბავშვს? მე არ მეწყინება. კარა, მაინც შენ დედის ინსტინქტი მაქვს, ნიმართ ხო იცი? იქ არის რაღაცა, ასე ვთქვათ, იმიჯები გაქვთ თქვენი და თქვენი ხაზები გაქვთ. მე თეონას უნდა ვკითხო, ეს კიდე ხასიათებს უფრო კარგად. იმას გავუსვამს ხას, მაგრამ შენ რატომღაც აი სულ ხას უსვამ გათხოვების ამბავს? რატომღაც რატო? ხო, არ ვიცი. ხო და ეგ მაინტერესებს, რატო? აი, ამიტომ. ხედავ, აი ამიტომ. რატომღაც არა. ხო, რატომ? ანუ პრობლემა აქვს მართლა ეგეთი და ანუ ეს შენი პრობლემაა თუ შენი ნათესავების პრობლემაა? ამემი ნათესავის პრობლემა არის ეს, კონკრეტულად თეონასი და მერე დანარჩენების. ჩემს გარდა ყველას აწუხებს ეს პრობლემა. ხო არ გაწუხებს ეს პრობლემა? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვერ ვთხოვდები, არ მჭირს მე, არ ვთხოვდები. მჭირს და შესაბამისად ეს არის იუმორია. გამარჯობა. გამარჯობა შენ. აი, ხო გითხარი. ეგრეა, მარტო. ხო და კაია რომ უკვე შენ თვითონაც ეგრე ამბობ. ანუ თან მანუგეშებს, ნახე? რეაბილიტაცია კარგად მიმდინარეო? არ თხოვდება ჯერ. ისე რატო გამოაცხადეთ, რომ აი ქალების გოგოები რატო? რატო გოგოები? ქალი და გოგო არა? ქალი ეს ასაკობრივი ის არის, ჩემთვის არა, უბრალოდ. არა, ქალუსიტა მყავს ეს იმიტომ. გაფრთხილებული ფასოს უსასიამოვნო რაღაცები მიქხრას. თორე რა მოუვა, რო ვიცი. ამ მოედანზე მე უფრო ძლიერი ვარ, აიტრ ის ორი არ ახლავს და ვერა ძლიერებენ და ამას მოუჩანგლავ ეგრევე. იმაძლიერებს ხოლმე ის ორი? ალექსანდრა გაძლიერებს შენ, რაღაცნაირ სიმაღლეს გაძლევს, არა?
რომელ სიმაღლეზე გაქვლაპარაკე? აბა მარტო რატო გაქვს ამდენი ამბიციები? შენ და რატო იმაშველი? მე ჩამწე ცოტა თორე მაგნაირი გადაცემა გავა. ბაქო. ჩაერთე. იქ ყველა თავის შესაძლებლობის მაქსიმუმს აკეთებს და შენც უნდა ძალით გამოგო. კარგი, არა, ძალით არა, მე მიხარია, რომ ჩემ სტუმრებს აქვთ ესეთ თავისუფლება ამ გადაცემაში და ამით ბედნიერდები მე პირადად. კაი, გათხოვების თემა, რადგან მაინც ესე გითქვია, რომ არ თხოვდები, კარგი. და დაუშვათ თხოვდებოდი აი ჰოლივუდის რომელ ვარსკვლავს გაყვებოდი, ცოლად შენი ნებარო იყოს. ნებისმიერს რა შეკითხვა არის? ნებისმიერ ვარსკვლავს. აბა ქართულ ვარსკვლავს კითხე. ხო და აი ქართულს? ნებისმიერს, ნებისმიერს, ნებისმიერს. ან ნებისმიერ ვარსკვლავს გაყვებოდი? კი, ნებისმიერ. მაინც მაინტერესებს აი ერთი მითხარი. დაიწყე იყოს რობერტ დე ნიროდან ვიდრე ლეონარდო დიკაპრიოდან. იაზე არ თავდებიან ისინი და არა პრობლემა. გადმოვიყვან ჩემ გვარზე, ეგ არ არის პრობლემა. ცოტა ხანში ლეონარდო რო გეტყვის რო ვიხსენებ და ვერ ვიხსენებ ვინ არის ეგეთი ვინ არის ვისთვისაც გენდი ენდი გარსიაო აგერ შემოსულ მეგრელი ენდი გარსია იყოს კი ბატონო დიდი მადლობა იყოს ო ენდი გარსია არის მეგულოთ რომ თავდება რატომ მეკითხები რა არა უბრალოდ მაინტერესებს ა გემოვნება მაინტერესებს შენი თორე შემოთავი მაჭანკლად კი არ ვარ მოსული არ ვიცი ხო აი რაღაც რუს გემოვნება ბოდიში იყოს ნებისმიერი. ამას მაიჩევ, ახსენოთ დრო სტრაფად გარბის. დრო სტრაფად გარბის კი არა, ამას თუ შევახსენ ეხლა ყველაფერი მართლა აქ ვიჭერ სიტყვას, აქ მეწოდება, მეწოდება დაიკავე. ნახე რას ვამბობ მე, თუ გულწრფელად გინდა და სერიოზულად გინდა გითხრა ჩემი გემოვნების შესახებ. კაც რომელსაც აქვს კარგი იუმორი, უკვე არის ჩემთვის გასაგიჟებლად მოსაწონი. კარგი და იუმორისტი კაცი რა ძაა. იუმორისტი კაცი არ მითქვამს, ბიზნესმენი ვთქვი კარგი იუმორი თქვენ. აი იუმორისტიკაციო. კაი, არ ფიქრია, სა. აზრდაც კი არ გაუვლია ეგეთი რაღაც. კარგი იუმორი. როგორ თქო, მასხარა არ მithქვამს თუ. მოდი გადავიდე ცოტა უკანას, რა თქო, ცოტა ხნით შენ ჩვენთან ერთად იყავი, უკვე. კი, კი, გადავიდე უკან, მეც მაინტერესებს. აზრი არა, მაინც ისულაპარაკებს თქვენ. შენი ერთ-ერთი მთავარი წარმატებული პროექტი რაც არის, ვიდრე ქალები დაიწყებო და ლელას ვოისი. რა იყო ინსპირაცია, ანუ ფორმატი აი ესეთი, რომ აი რაღაცაზე ხმა დაგედო. ეს ამას კონდა რამე კონკრეტული არაფერი საერთოდ არა აი ადრე კი რა თქმა უნდა ადრე როდესაც ჩემთან მივდიოდი ხოლმე აგარაკზე ტელევიზორს ურთავდი ხმას იმიტომ რომ ერთი და იგივე ფილმი გადიოდა ხოლმე ყოველთვის 200 ჯერ მქონდა ნანახი ტიტანიკი და ბოლოს გადავწყვიტე რომ ჩემით გამეხმოვანებინა და ურთავდი ხოლმე ხმას და ვახმოვანებდით მე და ჩემი მეგობარი ერთად და აი ძალიან სახალისო იყო. და გამართლა მოკლედა. ვერთობადით ეს ძალიან ადრე გეუბნებიან, ცოტა 15 წლის რო ვიყავი. შარშალწინ 15 წლის რო ვიყავი. ხო, მაგას გულისხმობ. ხო და ის არა ქვია, იმის მერის მერე, ანუ უკვე წელს, წელს კი არა, რამდენი წელი? 2 წელი არა ცლელას ვოისი არსებობს და ა შემთხვევით აღმოვაჩინე რაღაც აპლიკაცია, ხო იცი, ხანდახან რაღაც მოდაში რო არის ხოლმე რაღაც აპლიკაციები და ეგრე იყო. როზედვე რო ეწერება რა აპლიკაცია. ხო და რაღაცა შემთხვევით ვცადე Frozen-ი არის ესეთი მულტფილმი გაყინული და ის რაღაცა ნაწყვეტი გავახმოვანე. კაცი მომწერა ხუცი რაულმა ინსტაზე, მოდელზე და პატიშა კაკლებში და ლამაცი. კაცი, აუ ხთავდე. დაგუშვი უბარკასთან ერთად. გეყაფათ ახა. აბიტურიენტი, იცით რას ნიშნავს? რისთვის მაჩიკჩიკებიებთ თავს ამ მასშტაბლებში, რომ წელსაც ვერ მოეწყოთ უმაღლაში, შვილო? შენ ყოველთვის აკეთებ ხოლმე რაღაცა ამათ დახასიათებას, დანარჩენი სამი გოგოსი, ნანუკასი, სალომესი და ალექსანდრას. დახასიათება ქვია დახასიათა და ვინც ახასიათებელია იმა. აი როგორცა, ანუ საერთოდ ერთი წამითაც არ ხვდება, თუნდაც არაფერი და პირიქით სულ ითხოვს, რომ მიდი და გოგო გამაკეთე ესეთ რაღაცას. ესეც ხოლმე ხომ და როგორ ხარია, იცი, აი ნანუკა თუ რამეზე ვეღადავებიან დაცინი ან რაღაცა აი ჩვენი საყვარელი გასართობი არის ეს რას ვეთყოდი მე ნიკას შენ ამბობდი ისე გახმოვანე მაგარი ნუ ხარ ჩქარდი კაროჩე ჩემთან ზუგდიჩი უნდა წაგიყვანო აუცილებლად ბატონო სამეგრელოში არსებობს ესეთი რა ქვია მაგას არის თანამდებობა არ ქვია მაგრამ პროფესია აბა მინახავს მე პირადად ბავშვობაში დაქირავებული ჭირისუფალი ესეთი რაღაცა რო ცოტა სატირალში ვიღაცების მაგალითად ტირის და აი პირიქით არსებობს ესეთი ხინის ტიპი ეგეთი არსებობს აი
შენს მაგიურად რო აი რა თქმა უნდა სამეგრელოში დაქირავება ტირილს ხა თუ ლეგენდას აყვობი რა ლეგენდას დედას გეფიცებინას ლაბარაკო 93 წლის ქალბატონის რომ იბრძანდება საჩამო აქვს ქვემოთ ყველა ქალს ისე კივის და ისე ტირიან და კიდე დამატებითი მე არა ეგ ხა შენ ესე იგი ისეთი პროფესიონალი ტირო და ეგ რო ვერც კი შეამჩნიე რომ დაქირავებული იყო არ მინდა იმერლები ნუ გიცელებთ ლეგენდებს არაფერი დაქირავ ლეგენდებს ეგ მაგაზე არ მუშაობდი ერთი პერიოდი დღეს სამი, ანუ სტუმრებიდან სამივეს გვარი უცხო და მე შეიძლება ეგონოს მეგრელი და სამიდან ერთია მარტო მეგრელი, ანუ გულუარი მეგრელი, ლეჟავა და გრიგოლი არც ერთი არ არის მეგრელი. სამივე მეგრელია, სამივე, მაგრამ ამათმა ვერ გაიგეს. წინაპრებმა იცოდნენ, რომ ჩასახლებული იყვნენ იმერეთში მთელი იმერეთის გასამეგრელებლად და ამათ ვეღარ გადასცეს უკვე და იძახიან რომ იმერლები არიან. არა და რეალურად მეგრელი ვარ, მეგრელი გვარი მაქვს. მეგრელი ხარ, აბა ესეთი ხარტი გონება, ესეთი ხარტი იუმორია, ესეთი ბრიალა რანაირად ხარ. მეგრელი ხარ. რანაირად ხარ იმერელი. აბა. მეგრელი ვარ. კარგია. გავიტოვე. ზოდიაკო ტირა ხარ? მორიელი. მეგრელი ისე. და მეგრელისთვის მორიელი მოსულა, ეგეთი რამე? ორი მოსულა. მეგრელი მოსულა. მეგრელი და მორიელი ძალიან ეწყობიან ერთმანეთს. აბა. რატო? საიდან მოვიდა? აბა ვინ მოსულა მეგრელისთვის? შენ გონია რომ უნდა იყოს ყველა? აუ ეხა რომელიც შხამიანად რო კპენს ისეთი რატო უნდა იყოს მეგრელი კაცო? ნახე? არა. შხამიანად კპენს ქალწული ცვარ და მორიელი რამიშკენს ამჩემო კარგოდა. ნახე მორიელი გკბენს, როცა ფეხს დაადგამ და გაჭყლიტავ, თორე მან არ არსებობს მორიელმა გავნოს და. შვილდოსანი რა შუბა ფეხს რო დაადგამ. არ ვიცი, სხვათა შორის შვილდოსანისთვის არ დამიდგამს ფეხი. ალექსანდრა. ალექსანდრა, შვილდოსანი. არა, შვილდოსანისთვის არ დაუდგამს. ყველაზე კაი უმორი ძნობა თქვენ ოთხში ვის აქვს? ჩემთვის? როგორ შეიძლება? შენთვის რა ვქვი, შენ გეკითხე. აი მე ვიზეც მეცინება ყველაზე მეტად. როგორ შეიძლება ამის ხო რას მითხარი ხა აღარ ვიცი. ანუ როგორ მიკითხავს ყველაზე ჭკვიანი ან ყველაზე ლამაზი ან რაღაცა და ყველაზე მაღალი. ყველაფერს აქვს პასუხი იმის გარდა რაც იკითხე. რა რადგან ეგეთ შოუ უკვე? არ ვიცი ამ კომპლექსსა თორე ვიტყოდი მას. ის იტყოდი. კი კაცო რა და კომპლექსსა. ხა გორდით ყავარ და შიშარაა ხო ვიცი ეს ისაც იტყვი. ვაშინე ბაბა არ ვაშინე. კაი ვერ ვიტყვი ანუ ამ კითხვაზე პასუხს ვერ გაგცემ მე რა თქმა უნდა. მანიშნე, მანიშნე. კვარ კვარ აბა 86 წლის რო იქნები როცა მოუწევს ეს ამბავი რა ვიცი 66 წლის შემდეგ ხო დიდი მადლობა ეს სად გინდა ატარებდე იმ დროს 86 წლის ზუსტად ვიცი 86 წლის ზუსტად ვიცი რომ ხვის სანაპიროზე მექნება სახლი აფხაზეთის ალბათ იმედია მაგ დროს მაინც იმედია ჩემთვის ყველაზე მაგრამ ესე კალიფორნია ქონდა ჩაფიქრებული არ ქონდა კვარიათი მქონდა არ მაქვს ესეთი ამბიციები ნიკა არა ყვავილებით რაღაცა ბევრი მცენარეებით კარგი მუსიკით ჭრელი სახლი მექნება და ისეთი ცოტა წელს ვერ მიდიხარ ყველა ცოტა ფერადი ლენჩი ბევრი ვიქნები გამოპროტუნებული და გავერთობი ჩემთვის და სულ ჩემს დაქალებს დაველოდები და მეგობრებს და ესეთი ხმაურიანი სიბერე მექნება ამაში ვარ დასწრებული ეს საკვარიაჩი რეფს ამბობ საკვარიაჩი მაგ დროს მე მართლა გავთხოვდები იმ ხელას ხოლმე ჩერდებში უკვე დაიწყება ის პერიოდი როცა გეტყვიან რომ ეხლა მე მგონი დროა მაგ დროს ჩემი მოსავლელი იქნება ეს უკვე კი შენ ისეთი უენერგიო ხარ რომ პირიქით იქით ვიკრიქრები ჩემი მოსავლელი თეონა რა აი მითხარი სამი რამე აი სამი რამე რითაც უცებ აღწერ მეგრელს როგორც ასეთს ხარტი ნიჭიერი და მარიფათიანი გავაგრძელებ თუ გინდა. ძალიან პატარა ნაწილი ბოლო იმაში რო ვთქვა ეხლა როგორ შეიძლება ამას არ შევეხოთ ჩემი ცოლის დაქალებს. ჩემთვის და ალბათ 10000-ობით და 100000-ობით ადამიანისთვის ამ ქვეყანაში შენ მაინც ამ სერიალის ტიპი ხარ ასე ვთქვა და კი, ყველასთვის. გმირი ხარ და ესა. ამიტომ მაინტერესებს ემოციური, შენი ემოციური კავშირი ამ სერიალს. ძალიან ვამაყობ ამ ყველაფრით. ანუ რეაქცია საერთოდ არ მაქვს როდოჩის მეძახიან, ანუ სხვა მსახიობ შორის სერიალისას ვიცი რომ ძალიან ზაფრი რეაქცია აქვს, რომ ანუ დოჩი არ მხიან, ანუკა
ვარ და მე პირიქით, ანუ თოჩიზეც და ნანუკაზეც უკვე ერთნაირად რეაგირებ. კი, ძალიან მაგოდინერებს ეგ ხალი სუბიექტური შეფასება მაქვს მის მიმართ, ვგიჟდები დოჩიზე, ყველა მის სერიაზე, ყველა მის სიტყვაზე, რომელსაც უქმნის ის გენიოსი ქეთი და მე ვცდილობ რომ გამოვიდეს კარგი. ძალიან მიყვარს და ძალიან მენატრება რა. ტექსტებს მე ახლა ჩემთან ტექსტები ჩემთანაც ხომ მოდის ხოლმე, ნუ ტექსტი და იმდენი მეგრული არ წერია ხო? შენობესაც მე ეთერში ამბობ და ამას თარგმნი თუ იგონე ვიტყოდო. როგორ არის? თავიდან რა თქმა უნდა ვერ გავბედავდი რომ მე ჩემი ინტერპრეტაცია და აი რაღაცა ჩემი ტექსტები მე თვითონ მეთარგმნა და მე თვითონ მექნა. როგორც მიგზავნია ქეთი სცენარს, სიტყვა სიტყვით ზუსტად ისე მამობდი. ერთ სიტყვას არ ვამატებდი და არ ვაკლებდი. ტელეფონის ნომერიც რო ეწერა, იმ ტელეფონის ნომერსაც ზუსტად ვამობდი. ანუ 9-იან 7-იანით არ შევდივდი და არ არსებობს და რო მიხვდა მე რომ ესეთი რაღაცნაირი ხუთოსანი ვარ, ანუ მიწერდა ფრჩხილებში. ამას მეგრელი ხალი როგორც იტყოდა. ამ ეს თქვი მეგრულად. გაბრაზდი სამეგრელოში როგორც გაბრაზდებოდნენ და ანუ ამით მიმანიშნა რომ მე მაქვს იმის შესაძლებლობა რომ რაღაცა ჩემიც თქვა და მეგრულადაც დავამატო რაღაცა. ფეხზე რაღაცვია. დაიძახე, მოკვდა ისე უნდა რომ დაიძახოს. დააძახე, ჰე. პერაჩკი. სანაჯენი როგორც გავიგე შენი შექმნილი არის ზედა ორი რამე და ქვედა არ ვიცი ესე შენი შექმნილი ფერხი ქვედა არა ქვედა არის კიდევ ერთხელ პერაშკი ქვედა არის შექმნილი ალადინი ცნობილი მუტკივი არის ესეთი და მის მხატვარი არ მახსოვს არის ბრენდები და თანამედროვე რაღაცები არის ის ეს რა ბრენდი არის ნანუ ვერ წარმოთქვა შენ მაინც ორანჟერ გითხარი და ვერი მეორე შენ წარმოთქვი ეს არის თუ იცოდეს თუ ჯიმი ჩუ გოგო ჯიმი ჩუ ჯიმი ჩუ პატარაზანი არა კონტაჟერის კოსმეტიჩკა მაქვს მაგის ჯიმი ჩუსი იმიტომ რომ დამახსოვრებული რომ სულ უყურებ თორე შენ ჯიმი ჩუსთან მოკლედ მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმრები იყავით ჩემთვის და ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ თქვენთან ერთად გაგვეტარებინა რამდენიმე წუთი გასხოვებულ ფორმატში იმიტომ რომ თქვენი გადაცემა ძალიან მალე რამდენიმე წუთში დაიწყება და უკვე იქ თქვენ ფრთებს გაშლით და აკრას ვერ ვილაპარაკეთ, იქ გალაპარაკეთ, წაგაჭამთ. იქ დაგაჭამთ. ძალიან დიდი მადლობა ნანუკა გულუა და თეონა ლეჟავა იყვნენ ჩემი სტუმრები. ჩასე გძელდება ენ შოუ და აი ძალიან კარგი სტუმრების შემდეგ კიდევ ერთი სტუმარი მინდა მოვიწვიო ოღონდ ამ შემთხვევაში გამორჩეული ხმით და მუსიკალური ნიჭიერებით შეიძლება ასე ითქვას მისი მსმენელების რიცხვი 10000ები და 100000ებია როგორც ამ ქვეყანაში ასევე ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და სწორედ ამიტომ თქვენი ხმამაღალი აპლოდისმენტების ქვეშ მე მინდა მოვიწვიო მომღერალი თორნიკე ყიფიანი გესალმებით. გაუმართოს. როგორ ახარ? ესე ჩამოგრაფნა ხელს, არა უშავს, ასე ვარ თქვენ, მანა, ნუ რამდენი ესე გავწიე ხელის უყოლა, მაინც ასე ჩამომართვა და მეც ახლა კაცი ვარ, თავმოყარეობა მაქვს, ა? აი ესეც. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ერიკი, თქვენ მადლობა. შენ სხვადასხვაში ხარ მუსიკოსი, რომელმაც სხვა მუსიკოსებისგან, აგერ ამ ბიჭი გოგოებისგან განსხვავებით, პანდემიაში მოახერხე არა უბრალოდ რაღაც სიახლის შემოთავაზება, არამედ დიდ კონკურსეც კი გამოხვედი. ხო იყო ასეთი ამბავი, ხო? საქართველოს წარადგინე ევროვიზიაზე. რა გამოცდილება იყო შენთვის? მაგარი იყო ძალიან. ასწორებს, ხო? ევროვიზიამ ვისწავლე. კი, კი. ასწორებს. ეხლა გადაცემას დავამთავრეთ, მე ამათანაირად მოვიყევი, როგორი არის განვითარებული ქვეყნის ტექნიკური შესაძლებლობები და დაგვასევდიანი ცოტა. დღეს სხვადასხვა პატრონულ ტელემაყურებლებო პრემიერას იხილავთ. ეს შოუ ამ ფუფუნებასაც გვქავაზობთ ჩვენს მაყურებლებს, რა სიმღერა არის და რაზეა და რა პონტია. მოკლედ ეს სიმღერა ჩემო მეგობარმა რეზომ მითხრა, რომ რა კიდე ამთხოვა ჩემი მეგობარი. ხო, იქ ადრე ძალიან კარგი თანამშრომლობა გამოგვივიდა, ასე ვთქვათ, ჩვენ ძველი სიმღერა, თავისუფალი სუნ თქვა, ძალიან მოეწონა ხალხს და იქნებ კიდევ რამე მოსინჯოთო და თუ გამოვაო რა, ელექტრონული ვერსია მოამზადე, მე რაგ ბიჭებმა შემოგვიერთნენ ძალიან მაგრად და
ამ სიმღერას ქვია სანამ დროა. სანამ დროა. ჯობია მოისმინოთ, რავი, რა მოგეთ. კი ბატონო, სანამ დროა მოკლედ. სპეციალურად ენ შოუსთვის მოკლედ, სხვაგან ჯერ არ გაჟღერებულა. შენიერი ექსკლუზივიო რო ამბობე ხოლმე 1000 სულელეზე, აი ეს არის ექსკლუზივი ბატონო ტელემაყურებლებო, მაშ ასე სანამ დროა მოისმინეთ თორნიკე ყიფიანს, მე ცოტა ხნით გავაკეთე. გრძელდება ენ შოუ და ჩვენ კიდევ ერთი ძალიან ძალიან მაგარი სტუმარი გვეყოლება დღეს. შეიძლება ითქვას, რომ თქვენს წინაშეა ქართული პოლიტიკური დებატების დამფუძნებელი, როგორც წესების, ისე წესების გარეშე. დიდი ჟურნალისტიკიდან პატარა პოლიტიკაში და პატარა პოლიტიკიდან ისე დიდ ჟურნალისტიკაში დაბრუნებული ინგა გრიგოლია. Thank you.
მადლობა რომ მოხდით. მადლობა შე რომ მომიწვი. არ ვიცი როგორ გაგიკაჩავ, იმიტომ რომ რაც დაუბერდი ცოტა იუმორის გრძნობა დაუკარგე. მაგრამ შევეცდები რომ აკეთო. მე ვფიქრობ რომ ეს წინადადება ორივე ნაწილში არის ტყუილი რაც. კარგი. როგორც დაუბერდის ნაწილში ესე იუმორი. მივიღებ როგორც კომპლიმენტი. ცოტა შორის იმ დროს როცა მუსიკა მიდიოდა ინგამ მითხრა რომ აცრილია და ჩვენ აცრილ სტუმრებს განსაკუთრებით მივისალმებით. თან აცრილი ვარ, აჭკვიანი ვარ, რომ ჩინური თავიცერი და არ დაველოდე იმ რაღაცა. ძალიან პერო აცრებს, ხო, გაუფუჭდათ ეხლა და ისეთი ბედი მაქვს, რომ იმ გაფუჭებულს უეჭველი მე გამიკეთებდნენ და ამიტომ ძალიან ჭკვიანი ვარ. არ მიჩალიჩია, იატაქვეშეთში არ შემძრავა, რომ არ იქა რაღაცა ძალიან მაგარია, ცო ჩავეწერე და ვრეგისტრიდი სადღაც კახეთის გზატკეცილზე მოუხდი ლამის პატარა სოფლის ამბულატორიაში ვარ მაგრად და ვიცი ჩალიჩე და ეხლა მეორე დოზა აღარ გაქვს თქვენი ფაქტია რომ აცრამდე მივედი და ეხა დღეიდან რა იქნება ამას ნახავ. ყველაფერი კარგად იქნება მე მგონი. რა ვიცი ნახოთ რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში არა მე ვამბობ რომ ყველაფერი კარგად უნდა იყოს. შეიძლება სერიოზულებული არ გეტკინა არაფერი. გასაპარაკო. უნდა ვცდილო რომ ისე ცოტა ისე ვიყო რა ცინიზმი სხვანაირად შევთავაზო ხალხს თორე. რა დროს ჩემი სერიოზულობა. შენთან აპირებ ცინიკოსო. არა შენთან ერთად. შენთან რატომ აქვს რა მაქვს აცინიკო ინგა რას მელაპარაკები ჩვენი მეგობრობა იმდენ წელს ითვლის რომ ჩვენ უკვე გავლილი გვაქვს ცინიზმის ეტაპები და ცინოების ეტაპები სხვა დრო იყო კი კი შენ როგორი მთავრობაც მოგეწონება ისეთ მთავრობა რომ მოვიდეს რა უნდა გააკეთო მერე მერე რა უნდა გააკეთო? მერე რა უნდა გააკეთო? ბიჭო 49 წლის ვარ უკვე მალე პენსიაში უნდა გავიდე. რა უნდა გავაკეთო? წავალ სახლში დავჯდები, სოფელში სახლი მაქვს გადასარევი, ბუხრით, ბუხარს ავაგიზგიზებ, დავჯდები და ვიცხოვრებ ჩემთვის ბედნიერად და მშვიდად. ოღონდ მე რომ მინდა ჯერ ეგეთი მთავრობა ამ ქვეყანას არ ღირსებია და თუ როდეს მე ამიტომ ის ბუხარის არის ჩამქრალი. ის ბუხარს უჩაქრალია და ეხა ისე მიდის ჩვენი ცხოვრება რო პრემიერ-მინისტრს უსმენდი ამას წინა და 10 წელიო რო გაივლისო ან 2020 წელსო ხორციც გექნებათო ღორის საქონლის ფრინველის და ყველაფერი კარგად გექნებათო რა ხელფასიც მოიმატებს ეტაპობრივად და უბრალოდ აი დავფიქრდი რომ ჯერ ვინ მიაღწევს იქამდე ღმერთმა ყველა კარგად გვამყოფოს ეს ერთი და მეორე იცი რა აი რა იცი ან ამ საწოდავებ მაგრამ მდგომარეობა იქნება 2030 წელს ალარი რა დღეში იქნება ეს დედა აღარ ყავს ინფლაცია აი ყველაფერი ჩვენი გულმოვიწყობის მე მგონი ჩვენი გულმოვიწყობის იმედი აქვს რომ აი მაინც არ გვემახსოვრება რა იქნება არა მე ამას განსაკუთრებით მივაქცია ყურადღება იმიტომ უყურე მე 10 წლის მერე ანუ ღარიბაშვილი როგორც მიდება ძროხის ხორცი მექნება ჭარბა რომ ჭარბო ვიქნები უკვე 60 წლის რა და აი მერე იდარდონ თუ ვერ შეასრულებენ იმიტომ რომ 60 წლის ის მოთხოვნა რომ დავდგები მერე იოცნებებენ ნეტა ისე ტელევიზორში იყოს და იქიდან რასაც უნდა დამოვიწყდა ესე თავიდანვე რომ მეკითხა როგორ მომემართა ინგა თუ ირმა გავიარეთე მივეჩვიე უკვე რეაქცია აღარ მაქვს იმიტომ რომ ეს კოცებს მაგრა უხაროდათ რა ეგ ამბავი თავის დროზე პირველად გახარია 20 ივნისს მერე სტუდიაში რომ მყავდა და ნუ ხა რასაკვირველია ვინჭამს მაგას რომ ვითომე აერია ერთხელ ჯერ ხუჯერ ხო ნუ ხა ჩვეულებრივი ისა რა მეორე პლანზე რო ყურადღება გადაგია არის რომ ხო არის ესეთი ვარიანტები ან გადაიტანოს სხვა რაღაცაზე ყურადღება ან თუ ვიღაც გაღიზიანებს სხვა წამყვანი ან ოპონენტი სხვა სახელით უნდა მიმართო ეხა მაგას ვიჭამთ დაუბერდით ამ საქმეში ყველა იმ მაგა მე მოხდა მაგარი ამბავი რა აი ატყდა როგორიც ეს კოცების ბოტები ნამდვილი ადამიანი ირმა ნუ ოკეი გავიარეთ და მაგინეს დედა ვისაც არიზარებოდა თან ეგონათ რომ ყველაზე მაგარი გინება იყო ირმას რო დამიძახებთ და ეხა როგორ დასცინა მათ ბედის წერა ეხა ისე მოუბრუნდა საქმე რომ მე რასაც მიწერდნენ ეხა გახარიას უწერენ რა ოღონდ ეხა ადრე ხო ჩემგან იცავდნენ გახარიას და ეხა ყველა ერთად შეცვლიან იგივე ტექსტს დაწერენ ბოტი ის ოღონდ ეხლა უკვე ირმა აღარ ახსოვთ რა ეხა ირმა ვინც თქვა იმ კაცი არიან გადართულები და ყველას ვაფრთხილებ ხოლმე რა რომ არც ერთ ხელისუფლებას ბოლომდე არ უნდა იმიტომ რომ დადგება ერთი მშვენიერი დღე როდესაც შეყოლა პოსტსაშლი
დადებულ სურათს წაშლი მასთან ერთად და გრიგოლიას რო აგინევდი მის გამო იმისი წაშლაც მოგიწევს და დამიჯერეთ ხო ვეუნები მრავლის მნახველი ქალი ვარ 21 წელია მიმყავს გადაცემები ეგეთები მინახავს ან მე ან შენ ჩვენს ქვეყანაში კიდე სულ სხვა ხარისხშია ეს აყვანილი რა აი ეს პოლიტიკური ქვემძრომობა მამებლობა მე ესეთი აი უბრალოდ არს ად არ მინახავს იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეხა წინა დღეს მე ვიძახო რომ ნიკა ქავთარაძე არის მზე ყველაფერზე მაგრამ მე მზე რო გადააკეთო კიდე მე მზე რო გადააკეთო 21 წელია ჟურნალისტიკაში ხარ არა არა 21 წელია გადაცემები მიმყავს თორე მანამდე ეს მინდოდა მეთქო ანუ გინდა გითხარ ოდიდან ვარ ჟურნალისტიკაში 1900 ამას რო ამობხო მე თვითონ მე ამჯერა 1996 წლიდან შენგენაც ტაში რა თქმა უნდა მეგობრებო რა თქმა უნდა 25 წელი არის ხო ეს ხო 25 ხო რა ვეხა მათემატიკა შეიძლება მხარი ის დათვლილი მაქვს რომ 21 წელი არის და სურამდენი წელია ეგ არის ეს სტუმრის მოსაყვანა და აი ხო არის რაღაც მნიშვნელოვანი სტუმარი რომელიც გინდა რომ აუცილებლად ყავდეს და ანცას დაასვა რა არის ყველაზე უცნაური რაც შეიძლება ეთერში თქვა რაც გაგიკეთებია რომ აი მოგეყვანა ტიპი იცი რა არის აი მე ვიცნობ ჩემს გარშემო ჟურნალისტებს რომლებიც ამბობენ მე კომპრომისზე არასოდეს არ წავსულვარ არც ერთ რესპონდენტ აი მე მიწევდა მთელი ეს წლები სულ წავსულიყავი კომპრომისზე იმიტომ რომ როცა რაღაცა ექსკლუზივი მინდა როცა ექსკლუზიური სტუმარი მინდა მქონია რა ვაღიარებ ოღონდ ერთხელ კი არა მრავალჯერ რომ აი ხა ოღონდ მოდი ამ თემაზე და ყველაზე მაგრა რაც უტყდება რაც არ უნდა არ დაგისვა მკითხავს მაგრამ იცი რითი ვამართლებ ყოველთვის ჩემთავს სამაგერო თითქმის ყველა ექსკლუზივი ჩემია ჩემს ანგარიშზე ამდენ წელია და ინტერვიუც ყოველთვის იმ თემასთან ადეკვატურია და ნუ ეხა რა უჭირს ხო კოჩს თუ კი გაუგორებ და რაღაც მაგრა დრო უტყდება იმაზე თვალს და მე ვფიქრობ რომ აი ნდობის ფაქტორია რა ანუ ტიპებს შეუმუშავები ნიკა ეგრე კი არ არის ანუ ეთერი ერთია, მაგრამ ეთერს მიღმა რამდენი წვალება უნდა, რომ ვიღაც ძალიან მნიშვნელოვანი რესპონდენტი დაითანხმო. ისე არასოდეს მყოლია ეთერში ბიძინა ივანიშვილი. აქეთ დამიპარა ერთხელ ესე გააკეთეს განცხადება, რომ სამწამყვანსო ვიბარებთო რა. მე გაბუნია და იმედი ჟურნალისტი ჩიხლაძე. ხო და მე დავსვი კითხვა, რომ აი ეს რა არის თქო რა და არაო, ნუ მე კორექტულად შეეცადნე რომ მოეწოდებინათ, რომ აი ნუ გიწევსო და მითქი რატომ იწევს? მე რო ვიწევ ხო მე ეთერში ხო არ მოდის თქო რა? დარწავედი. სტუმარმა სპიტლობა ორ ფრივი. ეგიცი რა მაგარი ამბავი იყო. მოკლედ არწავედი რა, იმიტომ რომ მართლა არ მომწონს. ჯესეთი საერთოდ ვერ ვიტან მრავალ ჟურნალისტიან ფორმატს, იმიტომ რომ სანამ მე კითხვას დაუსვამ და ის მიპასუხებს, მე თუ რაიმე კონტრარგუმენტი უნდა მოვიშველია, უკვე ჩემი დრო გადის და სხვას აძლევენ სიტყვას და მოკლედ ეს ერთი უბედურება, მაგრამ ეხა ამ ბიძინამ რომ მოითხოვა რომ მოვიდენო მე ვთქვი რომ მე არ წავალ თქო რა მე ესეთზე დაძახილზე მეთქე რატო უნდა წავიდე იმიტომ რომ მანამდე იმდენი წელი ჩალჩობდი რომ ეს კაცი ეთერში მყოლოდა ხო და მივედი სამსახურში და უთხარი ვახოსანაიას რა მაშინ ერთად მუშაობდით ყველანი რომ აუ მე აი როგორ არ მაინტერესებს ვიცი მითხა ის საერთო არც დაუპატიჟები არა არც მაინტერესებს არ წავალ ნინო ჟიჟელშმა თქვა რომ აი არც იოცნებოდა იმიტომ რომ ყველა რჩებოდა ამ ტიპის პრესკონფერენციები შეურაცხყოფილი რა ის მე რაღაცას გაკადრებს მე შენ უნდა გაგიჟდე და მიდი შოუ რა და აი ყველაზე საყვარელი ჩემთვის არის დიანა ტრაპაიძე აი დედამიწაზე ყველაზე საყვარელი და მივადექი საწყალ თვალებით რა და მეთქი ბაშთან დირექტორი ვიყავი და მეთქი დიარ უნდა გადაგვარჩინო და არ წავალო მითხა უკვე მიხვდა და მე მეუთხარი რა გეხვეწები თქო რა და წავიდა მოკლედ აიღო მან მთელი ეს სიმძიმე თავის თავზე იტვირთა მართლა ვერ დავდივარ ეს ერთხელ ვიყავი და გამოვედი ფეხები მტკიო და კუნთები და ვერ მიუხდი რამჭე დედას გეფიცები მართლა პირველად თუ აწდები 2013 წელი და ბიძინამ შეკრიბა მთელი ჟურნალისტები ეს იყო ჩემი პირველი და ბოლო ნახვა მისი ლაივში რა არც მანამდე მყავდა ნანახი არც მე არ მინახავს თუ არ ვწდები და რაღაცა შევედით ამ სოლოლაკის სასახლეში გაპრიალებული რაღაცა ესე
ხედავრო აწერია სახელები და გვარები და ბიძინა ხო აწერია ივანიშვილი და ინგა გრიგოლია გვეძებს მაგრამ არ მესია მონა იმიტომ რომ რაღაცა მოკლედ შემოვიდა იქ რაღაცა ხო იცი ქურდულად რომ მიდის რა საქმე შენ ეს რატო თქვი შენ ამაში წორი არ მოკლედ ეს პრეს კონფერენცია გაგძელდა თუ არ შეიძლება 3-4 საათი შეიძლება მეტიც ისე დღეში ვიყავი რომ ბოლოს ყველა ჟურნალისტი მე მიცავდა იმიტომ რაღაც უთხარი და ეს კაცი მეუნებოდა რომ იტყუებიო და ყველა სხვადასხვა არხებიდან რომ არ იტყუება ბატონო ბიძინა მართალს ამბობს და რო გამოვედი კუსლებზე მეც ვარ კუსლიანი ფეს და ვერ დავდიოდი რა სულ დედას გეფცენ მართლა და ვიფიქრო რა მჭირს აი რა მჭირს რა და მე მივხვდი რომ ისე დაძაბული ვიყავი და ცოტა შეურაცხყოფილიც თან ხო იცი კამერა რო ანტია თორე კამერა რო არ იყოს ანტებული შეიძლება გაუტარო მაგრამ ხო ლაივში ხარ თან კამერა რო არ იყოს ანტებული დაიხტია ეს ვერ გამოხატე ნერდი დაძაბული და ფეხის კუნთები ისე მტკიოდა რომ ორი დღე ვერ დავდიოდი ბავშვობაში მინ გინდოდა რომ გამოსულიყო ვინ მინდოდა არ ვიცი ესე კონკრეტულად სხვადასხვა რაღაც მინდა მაგრამ სულ თამაშობდი ხოლმე აი ეს რაღაც დეჩემის არა ეს არ მინდა რაღაცას ვასახიერებ რაღაც ფლაკონი მეჭირა ხოლმე დეოდორანტის და ის რა ქვია ესე დავდიოდი და მღერო ხო წარმოსახვაში იყო მიკროფონი და ვერ გეტყვი მსახიობი ვიყავი მომღერალი უფრო ალბათ მომღერლობაზე რა და მაგრამ ტელევიზორში ვჩანდი რა აი ეს იყო აკვიატებული ჩემი თამაში ყველა ბავშვი ხო თამაშობს ზოგი ექიმია ზოგი მასწავლებელია. აი მე სულ დავდიოდი ესე ტელევიზორში და ქეცო ეგ ხო იცი როგორა კოსმოსში რო გაუშვე. ის ბრუნდება სადღაც. მართლა ბრუნდება. დედას გეფიცები, მართლა ბრუნდება, იმიტომ რომ თუ კი რაიმე ამიკვიატებია, ყველაფერი მოხდა ჩემს ცხოვრებაში და ესეც აი ჩვეულებრივი გამოვედი ტელევიზორის ხალხი. ხო, იმიტომ რომ ფიქრობდი რომ ჟურნალისტობა ხო ჩვენ თაობის ადამიანს არ მოუნდებოდა, მაშინ არც იყო ეს ამბავი რა, აი. თუ იყავი ხუთოსანი, ან იურიდიულზე უნდა ჩაგებარებინა, ან სამედიცინოზე და მძაგდა, ისე ხანდახან ფიქობ ხოლმე, ალბათ დამაინტერესებდა თქო ადვოკატობა, მაგრამ ნუ მამა ჩემს უნდა და მოსამართლე მართლე ან ისა რა ქვია გინეკოლოგი ექიმი გინეკოლოგი და მე რო ვთხარი რომ ფილოლოგიუსო აი ვაჟე ვერ გაიგო აი რაშუალში რა ფილოლოგი საშუალო არითმეტიკულიც არ გამოდის რა თანამედროვე ქართული ენისა და ლიტერ ვერ გაიგო და დედა ჩემი მიყვებოდა მე რო ღამე თურმე დეჩემს კითხავს რატო აბარებს პრიადოსანიო სად აბარებს რა უნდა ეს ნელ-ნელა მივეპარე რა ჟურნალისტი ახლა მაგ ერთი ეგეთი შემოთავაზება რომ მთავრობას ხო რაღაცა ეს ოპოზიციური არხები არ მოწონს თავის განწყობით და რაღაცით და რაღაცით თან დაიწყე სიარული ოღონდ როგორი პიროვი ვიცი კვირაში ერთხელ და მარტო ჩემთან და დღეც წინასწარ ხო შენთან თუ დადიან დღეციც ესე იგი შეიძლება ეგეთქო აკარია არა მე მაქვს სამშაბათს ხუთ შაბათს გადაცემა და აი მე როგორც მინდა ერთ-ერთი დღე დადიან სხვათა შორის უნდა ვაღიარო რომ იმდენი ხანი ვწერდი კობახიძეს რომ ხუმრობდი ხომ რომ ერთ დღეს ამ კაცმა ჩემი მესიჯები რომ გამოაქვეყნოს დამწვავენ თქო ცოცხლა თქო აი ესე მე ვარ როგორი ტიპი იცი რამდენადაც გადარეული ემოციები შეიძლება ვარ იმდენად უნერვო საქმეში და ესე მიზან მიმართულად წერდი ალეკოელი საშუმარო თქვა გახსოვს ორი კობახიძე მეც მყავს ორი კობახიძე შენი ორი კობახიძე დედას გეფცემ ანუ წარმოედგინე კობახიძე ეკრანზე ხო და პარტიის თავმჯდომარე და მე წერ რო იქნება ბატონო ის ყოველთვის მფასუხობდა არასოდეს არ დაუტოვები ვარ უფასო მართლა მეორე კობახიძე ელისა შუბარო იყო რომელიც არ ჩანს იქ არ ჩანდა და სულ მეუბნებოდა რომ აი მოვიფიქრებ რა არ გეწინოსო დღეს არა არ გეწინოსაც არა აი გადავხედავ მოვიფიქრებ და აი ეხა მოიფიქრეს ახლა მაგ ეგეც შემოთავაზება რომ თავრობას რო გაიხარდება და ძალიან უნდა ეგეთი რეაქციის აი შესავალი ტექსტი ანონსივით მინდა რომ წაგაკითხო. აი ძალიან ბედნიერები რომ იქნება. კარგი. ლაზარე, ხო, რომ რამე ისეთი მუსიკა დაუკრა წნარი მშვიდი და დღეს ენშოუს მაყურებელი ნახავს საოცნებო რეაქციას. ავდგები მაშინ, ფეხზე მე დამჯდარი ტექსტებს ვერ კითხულობ, ხო? წნარად, ხო? კი. გამარჯობა. ტევე პირველის ეთერში თქვენ უყურებთ
საოცნებო რეაქციას. დღეს რეაქციაში მთავრობის წარმატებებზე ვისაუბრებთ. არც ერთი მწვავე შეკითხვა, არანაირი უხერხულობა, უბრალოდ თბილი საუბარი და ჯუკჯუკი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ფარულ სატელეფონო ჩანაწერზე, სადაც პრემიერ-მინისტრი გულაჩუყებული ტირის განიცდის და სტკივა სამშობლოს გასაჭერი, რომელშიც ეს ქვეყანა ოპოზიციამ ჩააგდო. უყურეთ ამ საყვარლობას და გქონდეთ თქვენი თბილი რეაქცია. წარმოგიდგენია და ღარიბაშვილი რო ზის და ამას რო უყურებს. ხო, მაგრამ ხო უსმენენ რაღაც არხებზე ამას? ამას? ნახევარზე მეტი ამას უსმენენ, ბიჭო, რას მეუბნები? გიჟდებიან თან. კიდე კონდეს ეს ტექსტი ამას. არა, ამას შევინახავ. ამას შევინახავ ამას ჩემს გამოსვლას რა და ხო და გადაუგზავნი მერე ვიდეოს ყველას, იცი რატო? ხო, ეგებ ესე შევაყვარო თავი. ხო, არა, ჩვენი ბრალია. ყველაფერი ხო ჩვენი ბრალია, რა, აი კრიტიკული რაღაცა ჩასაფრებული ხალხის თორე. ქვეყანა მართლა ძალიან კარგად არის. ძალიან კარგად არის. მდენად კარგად არის ქვეყანა, რომ ყველაფერი გააკეთა ამ თავრობა. მეტი რა უნდა გააკეთოს და უკვე 10 წლიან გეგმაზე გველაპარაკებია. რძე გვექნებაო 148%-ით მეტი. რა უბედურია რა ციფრები, რა ნებს ვიმართო. რა პროცენტი, რა უბედურება. 148 მეტი რა გაგიკეთოთ ამ. თან რა არ ვიცით რამდენი გვაქვს ახლა. ახლა ხო არ ვიცით რამდენი გვაქვს, მაგრამ 148%-ით მეტი გვექნება. ეხა ხო რა ვიცი. 148% ხორცი, ღორის, ფრინველის, საქონლის გვექნება ბევრად უფრო მეტიო. მასშტაბლებს უთხარ 2024 წელსო, მოგემატებათ ხელფასიო. 2024 წამდე რა უნდა ჭამოს ამ ხალხმა ეს? ხო და მეტი რა გაგიკეთო სამთავრობო? შოთაშორის კარგი არის. დღეს იცი რა? კარგია 2024 წელს რომ მოემატებათ ხელფასი. იმიტომ რომ ხორცი და რძე გვექნება 2030-ში და ეს მომატებული ხელფასი რაში უნდა დახარჯო მაგრამ? რაში უნდა? დიდი დიდი ეხა დენივის გადასახადი მოგიმატონ გაზის. ხო, ორ კვირაში ერთხელ ხო გვიმატებენ და ეხა მაგარი გადაობა იყო იმ დღეს ტელევიზორში თქვა ჩემთან გადაცემაში თქვა ხაზარაძემ რომ რა არისო კაცო მე კი არ მიკვისო სხვისიო მანქანებიო მაგრამ ამ გაუბედურებული და მშიერი ქვეყნის პრემიერიო ბოლო მოდელის აუდით რომ მოკრიალდაო და მეორე დღეს ფეისბუქზე აბა როგორ აპრავებ აი ხო ვერასოდეს ვეც ჩამოინგრა ჩემი ჩატი განვადებით ხო გამოყვანილიო დედას გებიწები განვადებითო აი ხელები მექავებოდა რომ მეთქვა დაიდო განვადების ფურცლები. არა, ჯერ ერთი განვადებას რო იყოს, ხო შეიძლება რომ შარშანწინდელი მანქანა იყოს განვადებით გამოყვანილი. რაც უნდათ ის უქნიათ, მე უბრალოდ იმას გიყვები, როგორი კარგი მთავრობა ყავს და შენ არაფასე. არა, რას ლაპარაკობ? არჩენი არხი არაფასებს. ხმა, არ გვაქვს ამოსაყიდი. დიახ, ერთადერთი რაც უნდა უქნათ, უნდა გავაჩინოთ ბევრი შვილები, რომ იპოთეკაზე ქონდეს შეღავა. ეს რა მაგარია, რა შენ რო ბევრშვის გააჩენდა, ჩემი გადახდილი ფულით, რომ შენი იპოთეკა უნდა დაიფაროს. შოქში ვარ. ჯერ ესენი ბოლო არ არის. არჩევნებს ჩვენ ახლა უახლოვდებით. არჩევნების წინ ხდები რა იქნება სექტემბერში და 15-16 სექტემბერს რა დაპირებები წამოვა? ესე რო ვიყო ცოტა პატარა, კი ხარ ღირსები გამეჩინა ბევრი შვილი და თქვენს ხარზე ბინა მეკი და იპოთეკას და მის უბსიდირებ და მე საერთოდ ვაი და არ დაასუბსიდინონ რა გინდა რო. ესე რო დიდი იმედი ნუ გვექნება. ყველაზე სულელური დაპირება რა გაქვს აი ტვინში ჩარჩენილი ოღონდ ამთავრობის კი არა. რაც მე და შენ აი ამ სფეროში ვმუშაობთ, რანაირი დაპირებები არ გვინა ხავს? რა ვიცი, მე ისიც მახსოვს გაზი რაღაცა თეთრად დენი. ათი თეთრი დენი ხო თეთრი და მაგაზე ეგ რა და სხვათაშორის ვინმე მილიონი სამუშაო ადგილი არის ხოსაცი. არა, არა, გაზი თეთრი უნდა გითხა, ვინმეს რო უნდა ხომე ჩემ ტროლბოტების ან რეალურ ადამიანებს ეხა ჩემი გაშავება და ი გაზი ათი თეთრი და მე მეუნები ხო ი დაგეჯერებინა და დაგეჯერებინა იხადეთ ეს მომატებული გადასახადები და ზოგადად ამასთან კარგი დაპირებები ქონდა
დაპირებები ეხა რაც მართალია, მართალია ამთავრო რომ კაი. ჯერ სადახარ 2-ში არის ეხა ოქტომბერს არჩევნები და 2030-მდე რომ პასუხს აგებენ. ზოგადად ეგ მაგ რაასწორებს რა, რომ აი შემდეგი 9 წელზე რო კვირდებია. და რომელი მთავრობის მეტაური იძახის ბიჭო, სადა წელიწადში ერთხელ წვიან პრემიერებს და როგორ წვიან, იცი რომ ტიპე მარიციან, დილარო თენდება, მიდიან სამსახურში და გონიათ რომ პრემიერები არიან. იქ ვიღაც ადმინისტრაციის უფროსი ეონ ღარიბაშვილი თავის დროზე ეგრე მოხსნეს. ხო გახსოვთ მოსაწვევები რო დაარიგა და მაიაცკიტიშვილი იყო მაშინ ადმინისტრაციის უფროსი თურმე და მაიამ უთხრა ბიძინა მარც კი დაურეკა რო სადიო რა. კვირიკაშვილი ხო გახსოვთ მე გამოვიდა ყვავყორნები ვიდასტრიალებენ ჩემ სავარძელსო და ერთ რა ძალიან მოკლე პერიოდში გადადგა. მამუკა ბახტაძე საერთოდ ისე გადააყენეს რომ ფეისბუქი გითხა რომ წავედიო და იცი რა რა მინდა თუ გაიხსენებ აი ტოკშოუების ისტორიაში პირველი 21 წლის წინ რო იყო პირველი სტუმარი ვინ ყავდა და აი ხა ბოლო ეთერი რაც ჰქონდა ვინ ყავდა სტუმარი პირველი სტუმარი და პირველი გადაცემა ხო იცი პირველი ისეი თემა რა არასოდეს რო არ გავიწყდე შროდერი იყო ჩამოსული საქართველოში ხო აი ვაიმე რა ვხელავარ და შროდერი იყო ჩამოსული და კოტე გაბაშვილი იყო ჩვენი ელჩი გერმანიაში და კოტე მყავდა სტუმრად აი ეს მახსოვს და მთელი ცხოვრება მე მახსოვრება სიკვდილა და ბოლოს სტუმარი ახლა ვინ ყავდა ახლა მამუკა მდინარაზე იყო აი თუ შეხედა ეხა ისე თქვა მინდა იცი ამით გადახედე ქვეყნის ისტორიას ბოლო 21 წლის განმავლობაში. ანუ ток-შოუს სტუმარი შროდერი და დღეს მამუკა მდინარაძე. აი ესე მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნა. შროდერი ვიზიტით იყო და მამუკა ამ ქვეყნის ხელისუფლების ერთ-ერთი ლიდერია. რა შუაში იყო ხა ამაში? არანაირად გეთანხმები. შროდესთან მილიონი თავისუფალი დრო ქონდა, ჩამოსული იყო საგუგუნოთ, აქ საგრიალო და მცხეთაში იყო ჯვარინახა. ხელისუფლებას არ სწალია მაგისთვის, ნიკა რო იგუგუნოს და იგრიალოს. და იფიქროს რაღაც კიდე დამატებით რთულ კითხვებზე, რომელსაც თითიდან თუ რაღაცას გამოწოვილი კითხვები, რომელიც ოპოზიციურ ტელევიზიის ჟურნალისტებს გაფთ. და უშლით ნერვებს. მე მგონია რომ მართლა ეს ქვეყანა უკეთესი იქნება ეს ოპოზიციური ტელევიზიები რომ ნერვებს აბრუნებს. საერთოდ ოპოზიცია რო არის. კი ბატონო. რა კომუნიზმი ცუდი იყო. სახელდა გვარი დამავიწყდა და კიმ ჩეინის წამყვანი რო ეს კაი საყვარელი ვარდისფერი კიმონა. აი ეგეთი რო იყოს რა, რო რა. ხო ნუ რა ვიცი, არის ეგეთებიც. აკაც არის მაგრამ საბედნიეროდ ანუ ჭაობი არ არის რა მაგრამ ყოველას რომ მოგვენდომებინა რა ხო ჩვენც იმ დღეს ნახე სიუჟეტი მოკლედ კვლევა გამოქვეყნდა რაღაცა რომ საქართველოს განათლების დონით არის ძალიან ქვევით და მე იყო გასული ერთ-ერთ სახელისუფლებო არხზე მოდი ასე ვთქვი ჩვენ რადგან მაინც გვაქვს რაღაცა ემოციური კავშირი მაქვს სახელთან ტელევიზიის მე არანაირი ემოცია ეგ ხო ის ტელევიზიაკაც პანჩური რო ამომარკეს და გამომაგდეს ამიტომ მე არანაირი ემოციური მე ავიცილე მაგრამ იმ პანჩური რა ეს მე მაგათ პანჩურით გამომაგდა ხო და აი მაგათ კონდათ რომ საქართველოს არის ერთ-ერთი მოცინავე განათლების დო. აი ეს ეგენი მაგ დღეში რო ჩავარდებოდნენ მე ვიცოდი ნიკა. იქ რომ მუშაობდი დირექტორი იყო გიორგი ბახტაძე რა და ეხა უყურე რა მოკლედ დავიწყეთ ეს რეაქცია უკვე ბიძინა ხელისუფლებაში და მიმიწვი არ ხმა, ოღონდ ჩემი მთავარი დაკვეთა იყო, რომ შენ უნდა დადო იმ დღის რეიტინგი წარმოუდგენელი. აქეთ მეჯდა ვანო შოუ. ანუ მიწევდა სრული, აი წარმოუდგენელი სიგიჟეების კეთება. ოღონდ ეს იყო ტელევიზიის მოთხოვნა. ორშაბათს ტარდებოდა თათბირი, სადაც ჩემ პროდიუსერი რომ მიდიოდა ეუბნებოდა, რომ ყოჭა, ანუ ყველაზე მაღალ რეიტინგს დებდით. სამშაბათი რომ დადგებო და უცებ ჩემ ოთახის კარზე დააკაკუნებ და ესე მოკრძალებით გავაღებდი ჩვენი დირექტორი. თავიდან სანამ მივეჩვეოდი, ხ ცოტა ვიძაბებოდი და მე უკვე საღადაო გახდა რა. დააკაკუნებდი. რა იყო? ბიცინამ დარეკა. რა უნდა ამე ვეუნები? ისა რაღაცა არ მოეწონა. მე ერთ დღეს მართლა გულწრფელად ვთქვი, მეტი საქმე არა აქ ამ კაცს, ხო? ხოდა ერთ დღეს მეუბნება ეს გიორგი ბახტაძე ბიცინამ დარეკა. წინა დღეს მყავდა ირაკლი ალასანია. მოკლედ თავდაცვის მინისტრი იყო და ისეთი მწვავე ინტერვიუ მქონდა. აი მართლა წარმოუდგენელი მახსოვს რომ აი ისე გავიდა რა ეს ალასანია. აი ხო, აი ხო იცი, აი ცოტა რომ გაბრაზდები რა ჟურნალისტზე და მე გამოვედი რომ ეს ძალიან მაგარი ეთერი მქონდა.
მეორე დილა გათენ და ბახტაძე მიკაკუნებს გამოდიოდა. თან ეთხობა იცოდა რომ ყველა ოთახი ისმინებოდა და ტერეფანში გავყავდი ხოლმე და ესე დავდიოდი ტერეფანში მე და ბახტაძე და ბიჯინამდა რეკა ბიჯინამ რა უნდა და თქო ამჯერად უკვე მიჩეულიwa ესეო მითხრაო რომ აიო ალასანიასო ეკეკლუცებო ხო და მე ისიც კი დაიბნა ბახტაძე მე ვთხარიო რომ თქვენო ნახეთ იმიტომ რომ ზამძი მე ინტერვიუ იყო არა არ მინახავს მაგრამ მითხრას და მჯერა ხო ამომარტყავდნენ ხო ხო ძალიან მაგარია ეგ ხო ნიკა ხა შენ წარმოიდგინე ვინმე რომ გიკონტროლებდე სტუმარი ვინ უნდა ყავდეს რა უნდა იყუმრო რა უნდა თქვა და რო ხო რო გიმონტაჟებდე მე ვერაფრით ვერ ვიმუშავებდი მე ძალიან ბევრ არხზე მიმუშავია ალბათ პრობლემებიც რომ მაგიტო მქონდა რომ არ შემილია რა აი ამ რაღაც ჩარჩოებში ვერ ვჯდები რა რაღაცა რომ მომივლის თავში აზრი ის რატო არ უნდა თქვა იმიტომ რომ ვიღაცას ბატონს არ ეწყინო ეს ბატონები ხო არ დაილივნენ ამ ქვეყანაში ზოგადად ბატონი როყავს უკვე ძალიან კაცო 30 წლის ვიყავი ბატონი წყვეთდა ალო ეთერში დამირეკა ერთმა შევარნაძემ ეს ხო ანეკდოტი იყო ესა მეორე იყო ბატონი წყვეთდა ეხა რომ უკრაინაშია ახლა კიდე ეს ბატონი წყვეთ სოლოლაკში რო არის თუ ჭორვილაში და ნუ ხო როდესმე წერტილი ხო უნდა დაესვას რა ამ ყველაფერს და ამასობაში ჩვენ გავიზარდეთ კი და იმედია ეს ყველაფერი მოხდება მალე და დიდხანს არ მოგვიწევს ლოდინი ბუხართან და საჭმელი და აი ხორცი 20 კილო აი ხორცი რა ეთქობა ამ ქვეყანას რომ ვინმე რამის შეცვლას აპირებდეს კარგი რა მადლობა დიდი რომ მოხდი შენ მადლობა მეყარხარ ძალიან სუპერ ადამიანი ჟურნალისტი სტუმარიც მასპინძელიც და წარმატებას გისურვებ ეს ქვეყანა ჩვენ თვალწინ იზრდება და იმედია რომ ნახავთ მართლა კარგ ქვეყანას სადაც სახუმრი თემები სხვა იქნება მოკლედ რო ვთქვა რა და არა ეს უბედური პოლიტიკა ეს უცნაური ქვეყანა მეც დაგემშვიდობები ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ დამპა იჟე და იცი როგორი უცნაური ქვეყანაა მითი მინდა დავამთავრო რა ადამიანები ვინც თვითონ რაღაცას აკეთებენ მე შე რო გაბრალებენ და დაარწყვენიათ მაგალითად იმისი აქციები რო იყო ნამახვან ჰესის კაცი რო ყავდა ერთი გახსო თბილისში საკნების აქციას რო აწყობდა ხოლმე გიაგა ჩეჩილაძე რო ქვია სახელად და გვარად მომღერან აი კაცმა იცი რა ყველაზე ცნობილი უცნობი აუ რა არის რა ხქვიაო კარვებიო ძმაო ხალხო ზოქსო ექიმთან ეჩქარები კაცი ამბობს რომელსაც აკნები ქონდა აი ეს დადგანული თვეები ზოქსო ექიმთან ეჩქარებო ზოქსი ისო თბი ანუ თბილისიდან კარგად ჩანდა ეს საკნები და აი ნამახვანის გადმოსახედიდან ეს კარვები აღარ მოწონდა აი ეგეთი ქვეყანა ვარ ჩვენ და სამწუხაროდ ხო არილევი ან აი ამ სისულელეებზე ტაშის დამკრელები და კაი ახლა დავსხდეთ მე და შენ და ვიტიპოთ რომ ო ესე არ ვფიქრობ ჩვენ სამ საზოგადოებაში ხო ჩვენ კარგ დროს ცხოვრობთ როდესაც ეს ყველაფერი იწერება და ინახება ინტერნეტში ადრე ეს რთული იყო კაცის თუ ხო მაგრამ სადღაც მე და შენ რა სწავი ბჟოტიალებ თეთრში ის რო შეინახოთ საკომალო იმისი ვიზას თქვი იმისი აქ ინახება აქედან ვერ ამოში მადლობა დიდი მადლობა ინგა გრიგოლია მეგობრებო აი ასე დასრულდა დღევანდელი ენ შოუ მე ერთი კვირით გემშვიდობებით უყურეთ ენ შოუს ყოველ პარასკევს საღამოს 10 საათზე ფორმულაზე ახლა კი თალების დროა ფორმულაზე